Los dris tesrikshi kvlav rikotis reabilitatsia, romosat sami chinuri kompania atsarmoebs da samive kompania svadasva dros sisxlis samartlebriv pasuxisgebashi amitsemuli rogorc chinetis ise sva kveqnebis khelisuflebebis mier. Am dakidev bevri saejo garemoebis gamo sakitxis shesastavlat saertashoriso ekspertebit dakomplektebuli multifunktsiuri jgupis shekmnas itkhovs lelo. Rogorc dges Tamas Datunashvilma ganatsqada shesastavlia konstruktsiuli finansuri da korruptsiuli riskebi. Ertertii problemuri ჩუმათელეთი ხევის ზონა, სადაც ფერდები და სვეტები ჩამოიშალა, ამ ფონზე კი მთავრობამ გვიმტკიცებს, რომ გარკვეული მონაკვეთების მშენებლობა წელს დასრულდება, ხოლო მთლიანობაში გზის გახსნა მომავალ წელს იგეგმება. ჩუმათელეთი ხევის პერიმეტრზე მუშაობს ჩინეთის ინჟინერიისა და სამშენებლო სახელმწიფო კომპანია. ეს კომპანია 2009 წელს იქნა შავსიაში შეტანილი მსოფლიო ბანკის მიერ 6 წლის ვადით ფილიპინებზე კორუფციული სკანდალის გამო. 2020 წელს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ეს კომპანია შეიყვანა ჯაშუშთა სიაში და კიბერ ჯაშუშობა დააბრალა. მეორე მონაკვეთი ეს არის ხევი უბისას მონაკვეთი, რომელზეც ოპერირებს ჰუმიანის გზებისა და ხიდების კომპანია, აგრეთვე ჩინური სახელმწიფო კომპანია, რომელიც უგანდასა და ჩინეთში მძიმე სამშენებლო სკანდალებში იყო გახვეული. პიონჯიანის პროვინციაში ხიდის ჩამონგრევა, რომელიც ამ კომპანიის მიერ იყო აშენებული, რასაც 64 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ბოლო მონაკვეთი არის უბისას შორაპანის მონაკვეთი, რომელზეც ოპერირებს ჩინეთის ხიდებისა და გზების სახელმწიფო კორპორაცია, რომელიც აგრეთვე მაგალითად 2009 წელს იქნა სანქცირებული მსოფლიო ბანკის მიერ.